მშუალედი გავლილია, სადაც შუიდან გვაჩვენებენ. ნინო. ცი. 4 წამს აგებს მეორე მონაკვეთზე. და ესეთ ყველაზე სახიფათო მესამე მონაკვეთი 7 და 29 ეს რო შევინარჩუნოთ ეს სხვაობა მე მგონი კაი შედეგი იქნება. აი აქ გაიარა და ნორმალურად ეს რთული მონაკვეთი ცოტა დარჩა ფინიშამდე. ორი კარიღან. სადა 40-59 ადგილზე არის. აი ნინო. გამოჩნდა როგორც მე მგონი სამი საშუალედო ფინიში გავლილი აქ უკვე. აი ეს რთული მომენტი. აა ნორმალურად გაიარა. აი ის ხავს როგორც ხედავთ, მიზნად აქვს და დაამთავროს დისტანცია. მოახლოვდება ფინიში და ნახოთ 56-ზე დაიგავა იმ ყველის ადგილი. და ახლა მოდი ვისურვოთ რომ შეინარჩუნოს ეს 56 ადგილი, აქამდე მისი საუკეთესო შედეგი ოლიმპიადებზე იყო 59.